ვრუნდებით რეალურ სივრცეში, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ კარგი ინიციატივებზეც მოვყვეთ მაყურებელს. განსაკუთრებით კი მაშინ, თუ ეს რომელიმე რეგიონის განვითარებას ეხება. ამჯერად რაჭაზე, უფრო კონკრეტულად კი რაჭური ლორის წარმოების ხელშეწყობაზე ვილაპარაკებთ. მარიამ ჯაჭვაძე გახლდათ რაჭაში და რა მოისმინა რაჭველებისგან, ის თავად მომიყვება. მარიამ, გისმენთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრებს მობრძანებისთვის. სულ რამდენიმე დღის წინ დავბრუნდი რაჭიდან, ამბროლაურში და სოფელ კრიხში, რომელიც ამბროლაურიდან სულ რამდენიმე კილომეტრშია, გავიცანი ორი ფერმერი. Mat aft orive matgas mtsire meurneoba aqs albat ar aris siakhle tu vitqit rom raqistvis qvelaze meti potentsiali ganvitarebis raqul lors aqs da soret raquli loris tsarmoebistvis khelshetsqobas itkhovel raqvelebis sakhmtsiposkan mitumetes imfonze rotsa raqashi titkmis qvela magamtiani sopheli itsleba ukve zalyan mishnelovania rom adgilze sheikmas iseti pirobebi romelits am adamianebs regionshi darchenas an dabrunebas moandomebs მაგალითად სოფელ კრიხში მქონდა განცდა, რომ სახლები ცარიელია იქ და უკვე ადამიანები დიდი ხანია იქ აღარ ცხოვრობენ. მე დღეს მინდა რომ გაგაცნოთ ადამიანი, ბატონი ჯამბულ ჯუბაშვილი, რომელიც შეიძლება ითქვას რომ გამონაკლისია, მას სოფელში დარჩენა უნდა და გეგმავს მეურნეობის განვითარებასაც, უნდა რომ გააკეთოს ღორების ფერმა, რომ შემდგომ მთელი რაჭა მოამარაგოს ხორცით. მას ამ ფერმისთვის ტერიტორია ბანკში აღებული სესხით უკვე ნაკიდი აქვს და შეგვიძლია ეხლა გავიცნოთ ბატონი ჯუბაშვილი. ახლა ამ წუთში ვიყოფებით, სადაც გეგმავთ და გვინდა თუ დაგვეხმარებიან, რა თქმა უნდა, და გვერდში დაგვიდგებიან, რომ გავაშენოთ ეს ფერმა, რომელიც მეღორეობის პატარა მინი ფერმა, რომელიც იქნება ხუთ დედაღურზე განკუთვნილი. ტერიტორია ნაკიდი მაქვს, ღორი საერთოდ ძალიან სწრაფად მომგებადი და სწრაფად გამრავლებადი ის არის, რომელიც ორ სამ წელიწადში შეგვიძლია ძალიან დიდი შედეგი ვნახოთ. Ac imitom vakete, mama sua aqs umukhnaria mashi. Bunebrivi peperobebs resurseps gamoviqenebt. Khan moguaki kolkhozniki qvals zveli imiti davdivar da momakna es qo vashli sqali zamtristvis an vaqven ravis. Rajuli vichina magitia gemrieli ro kos miirtves chveni gori da tsaps miirtves da gagals nigos miirtves. Ოჯახის პირობებში 3-2, 4-2 ასე წვალობთ რა ვიცი. ზაფხულში აი აქ გვავდა კიდოღორები, რომლებიც რა ვიცი, გავყიდეთ ისინიც, იმიტომ რომ აქ ვერ გამოიზამთრებდნენ ძალიან. ცივი სადგომია და რავი ღორს სითფოში რდება და მაგის გულზე გავყიდეთ და აქ აკვავს ამჯერად 2 ღორი, რომლებიც ძალიან პერსპექტიული და ჯიშიანი ისინი არიან. დეფიციტია უკვე რაჭაში წასული, ეს ჯიშები აღარ არის უკვე. მე ვიყავი ამბროლაურში, სადაც გავიცანი ბატონი თამაზი. ბატონ თამაზს არ აქვს ღორების ფერმა, მაგრამ უკვე წლებია რაჭულ ლორს ამზადებს და ყიდის და მათ შორის თბილისშიც რამდენიმე რესტორანს ამარაგებს. მას უნდა რომ ააშენოს, უფრო გააფართოვოს უფრო სწორად ლორის შესაბოლი შენობა, ნაგებობა, რომ გაცილებით მეტის წარმოება შეძლოს. მისთვისაც ეს საქმიანობა არის რაჭაში შემოსავლის ძირითადი წყარო. წლიდან დაიწყე საქმიანობა. მაშინ ცოტა მცირე რაოდენობით ვამზადებდი და მე თანდათან უფრო გავზარდე. მოთხოვნილება მიმატა და გავზარდე რაოდენობა. ეს ახალი არის, წელს გავაკეთე. 60 წელი ეტევა, 40 შესაბოლად მაგ ჩამოკიდებული და 20 აკეთავ კიდევ ჩამოსაშრობად. ერთი თვე უნდა რა შებოლასო. დღესაც აი ახლა სახში რამოდი თითოეულს აქვს რა, შესაბოლები აქვს, როგორ არა, მაგრამ ისე აღარ არის, როგორც ადრე ღორებიც აღარ იკვლება ისე მასიურად ოჯახებში. მთავარი ეს არის, ყველაზე მთავარი მაინც არის, ნედლეული არის, ღორი არ არის, თუ გაკეთდება ფერმები, ძალიან კარგი იქნება რა. ეს იყო ჩემი ადრინდელი შესაბოლი ეს შენობა. Magram patara romis iqo da pro
tizim ce de voda, halia vașii ne mare, zam ce da celsa, celsa zgamovi pene. Sau de nu vadam micro de indiro, pe care dau tirecta. Acas, nici de aia. Upre confortul at min dar o condes moțobili. E sașul bine acoperit de mine, cel că avașii ne mare, da, rabit, se ahrom nahut, mere rapid, avașa cum și leba. Laboratoria ți mă sau cuna sașii. Do, agardam ce des. Mic tareba am vorbit, mi-a recitat am vorba. Kairos, sursati sa da soplis meuneobis organizatsia, mșe is alara ceași adgilopriu ebis haciro ebita, ca da scutaro mauri mi martul ebit, da hmare bota raciole. Spa usminat, mamu ca mesx. Faus expert ai vismir chatare bolii analize saputuze gadat rom raci is regiunshi moctarico dahmare bis saputute proiectis ca curtieleba megore obis sectoris ganitare bisatuis da aseve isete tradiciuli dargis agurzine bisat ganitare bisatuis regorit aris raciuri loris tarmoeba agnishnu regiunshi ეს იქნება პირდაპირ კონკრეტული დახმარება ფერმერების და საოჯახო მეურნეობებისათვის და ამავე დროს ეს საპილოტო პროექტი ხელშეუწყობს სოფლის მეურნეობის სამინისტროს რათა მათ უკეთ დაგეგმონ თავიანთი მომავალი ქმედებები ამ მიმართულებით. Dreș Trentan stumrat arian, batoni Bekadzadze mea, Gairos sursatsida da soplis meuneobis organizatsii, soplis meuneobis saministros tehnikuri dakhmarebis proektis menedžeri da kalbatoni Marika Gelashvili, soplis meuneobis saministros soplis ganvitarebis samushao jgupis khamzvaneli. Kidev ertkhel didi madloba mobzanebistvis, batono Beka, rajoleps kidev upro konkretulat rom avuxnat tkveni proektis parglebshi ra dakhmarebas tavazo. Semunebit, ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენ განვახორციელებთ სამ მიდგომას, რაც მდგომარეობს შემდგომში. Ერთი იქნება დახმარება ღორის ფერმის აშენებისთვის, მეორე არის დახმარება ღორის ფერმის რენოვაციისთვის და სტანდარტების შესაბამისობაში მოყვანისთვის და მესამე არის უშუალოდ ღორის შესაბოლი შენობას აშენება ან რენოვაცია ან შეკეთება. Laboratorii ar se nebădă, nu te amăzi. Ari și să se nebădă, laboratorii Aplicația unde și absun rogorțuiți, Adamiene, pe surulie, pe un proiect ce bănați le obar, am aplicație bis și eu se bașit, cu ei se agentos da, eh, mare, ba, rogorii crebat, cu ei acte, ba, ușual, cu ar trai să acmeze. Anis aplicație bi rogorul, da, nu se bănați. Aplicație bi ar să acmă, marte bi se sobsebi, es head mi s-a spus, mi-a acolo, soplis meu, nu visam ministru sa informații sa consultați o centru epși, o la municipalități. Șefse bașim, eh, mare, ben, ce ni-a adgilobrivi coordinatorebi, Asta e ce am găsit training, soplis meu nu-i sam ministru, sam informații o centra, tanam șom la bistuis, e gibe și eu să bis sa kit hepsi. Da, tu m-a trăit și eu zlit, dar recon ce am găsit și de ce am ofișit, de ce am spus că nu-i bine. E tine mai interesant, vi s-a zucut, dați rebule, ca nu, start-up-i a se rotcuat, business-i zucut, ar se bus. M-a tu suprugai o lebule, i kneba, da, m-a rebis mireba, tu, is Adamianic, im Adamianic, tu, sa kmeți gani hileba, romelic, ta vidim bolom de aihla, da, it's rebs business. Gani hileba, cu el absolut urat, în ce am uitat, ca n-ați hați, ești zilit, de pe roba, ești un auțil, bătum, da, o să activă, barajar, ești cum ești region și. Unda dimi martulebit ras tken uke axsene. Ravat manda, unda qavdes minimum 2 deda 2 da eg aris. Tarcinebuli vara batoni jambuli gviqurebs akhla da albat interesebs mas ra shansi aqs ro moxtes am proektchi da miigos tkengan dafinanseba. Khual ikneba prezentatsia sustat ambrolaurshi shemdom onshi da shemdeg danarchin or municipalitetshi Rajalechumis. Sadat zgani marteba qvela pirobebi, asobe ikneba nachvenebi rogor unda sheiqsos ganatsqadis forma. Aris prioritetebi shercheuashi, raga tkma unda, ak marto khela ojakhebi, marto single parent householdi rats aris, marto khela ojakhebs aukt prioriteti ko kooperativebs aukt prioriteti, akhalgazdebs, kalebs, kalebs im pirobit tu koneba aris matse gaformebuli. Ai rămdenat acut informația tuturor prezentația ze sopel și romovit ne dau șata mui sminon de dau rătăți informații. Da, modul nimic cu ilistinii cu gamucrul, cu lăsa informații o da faze municipal de tepși. Da, asta e soplebi să-ți spune bulepta nații, o informație, gata să mulirul, mat, ca eu să-l bine, te soplebi.
Garda am prezentatie bisera ჩატარდება ხვალდა ზეგ რაიონში, ჩვენ განაცხადის მიღების ბოლოა და გვაქვს 21 თებერვალი. Am periodic კიდევ ერთხელ გავაკეთებთ ასე ვთქვათ ერთ რაუნდს ამ პრეზენტაციების სავარაუდო თებერვლის მეორე კვირაში. Ასევე ყველა მუნიციპალიტეტში რაჭალო ჩხუმის. აპლიკაციების შევსების დედლაინი ვთქვათ აი ბოლო დღე 21 თებერვალია ჩაბარების ბოლო დღე. Ანუ მათ საკმაოდ დიდი დრო აქვთ იმისთვის რომ ვთქვათ აპლიკაციების 6 გვერდიანი აპლიკაცია საკმაოდ მარტივი შესავსები არ უნდა წაიღოს პირველი დრო ჩვენი. Სანამ ქალბატონ მარიკასთან გადავალთ შემდეგი შეკითხვით თუ უნდა აკმაყოფილებდნენ რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ ფერმერები თქვათ ბატონ ჯამბულს აქვს უკვე ნაყიდი ტერიტორია ფერმისთვის. Არის ეს აუცილებელი მოთხოვნა? Არ არის აუცილებელი მოთხოვნა. Ნებისმიერ შეუძლია შემოიტანოს განაცხადი. Ეს თუ არის ახალი მშენებლობა, მაშინ არის მოთხოვნა ამ შემთხვევაში, რომ ეს უნდა იყოს მოშორებული საცხოვრებელ პუნქტიდან 200 მეტრის მანძილზე. Თუ ეს არის უკვე არსებული შენობა და განახლება არის საჭირო, აქ მოთხოვნები ეს მანძილის დაშორების არ იქნება. Kogamarika, ce vreau să spun, este sari sa pilote programa, romis ca horții le vașit, sa agent udides, cu atât mai rebaz ghicet. Picrop tu ara rom, am proiectat izgag zeleba, racele ce homistui, si kneba, zalia, mișnulovani, regiuni izgagni tare biscutrit, da, da, ca atgilul lui, mețar, romis izgagni tare biscutrit. Mă pătit, chmaze problema, microfonul e aici, tu știi, zileva. Rodesa, ჩვენ ვსაუბრობთ სოფლის განვითარებაზე ზოგადად და სოფლის განვითარების პროგრამაზე, ეს თავისთავში ნამდვილად არ გულისხმობს მხოლოდ სოფლის მეურნეობის განვითარებას. Სოფლის განვითარება ზოგადად და ძლიერი სოფელი ზოგადად მოიცავს სხვადასხვა დარგების განვითარების ერთობლიობას. Ეს არის ჯანდაცვა სოფლად, ეს არის განათლება სოფლად, ეს არის ტურიზმი სოფლად. Ეს არის მრეწველობა სოფლად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Რომელთა ერთობლიობასაც საბოლოოდ ჩვენ მივყავართ იმისნამდე, რაც არის საყოველთაოდ აღიარებული სოფლის განვითარების პროგრამის მიზანი. Ეს არის მაქსიმალურად სოფლის მოსახლეობას შეუქმნათ ქალაქთან მიახლოებული საარსებო და საცხოვრებელი პირობები. Და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იმ უარყოფითი პროცესისა, რასაც ქვია მიგრაცია. Ქალბატონინო, თქვენ გარკვეული ხართ ამ საკითხებში და იცით, რომ საქართველოში საკმაოდ არასახარბიელო მდგომარეობა გვაქვს, მაგრამ ძალიან სოფლები განსაკუთრებით მაღალმთიანი სოფლები იცლება, რადგან იქ ვთქვათ, ჩემი თვალით ნახე იქ სახლები. Რადგან არ არის ის პირობა, რისთვისაც შეიძლება რომ ადამიანი იქ დაკავდეს. Და ხოლო წარმოება არა, მე თქვენ გეთახმებით, იქ უნდა იყოს ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი. Იქ უნდა იყოს ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი და არა მარტო ინფრასტრუქტურული პროექტი. განათლება, ჯანდაცვა, ტურიზმი, ყველაფერი ერთად საბოლოოდ მიგვიყვანს იმ მიზნამდე, რასაც ქვია სოფლის განვითარება. Თუ გაქვთ შესწავლილი საერთოდ რა მოთხოვნა ალორზე საქართველოში? Რა თქმა უნდა, სამინისტროში გვაქვს შესაბამისი დეპარტამენტი, პოლიტიკისა და ანალიტიკის დეპარტამენტი, რომელშიც კვლევები აქტიურად მიმდინარეობს. Აგრეთვე გვაქვს პროექტების მართვის სააგენტო, ეს არის სამინისტროს საქვეუწყებო დაწესებულება, სადაც ასევე მიმდინარეობს. Სულ ახლახან შეიქმნა სამეცნიერო კვლევითი ცენტრი სამინისტროს დაქვემდებარებაში, სადაც თავი მოიყარეს იმ ღვაწლმოსილმა მეცნიერებმა, ასე ვთქვათ, რომლებიც სოფლის მეურნეობის დარგში მოღვაწეობენ და მეცნიერული კუთხითაც სოფლის მეურნეობა გაძლიერდა. Მე უბრალოდ კიდევ მინდა ორი სიტყვით მოგახსენოთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივაზე, რომელიც აი სოფლის განვითარების პროგრამის მიმართულებით ხორციელდება. იცით რაშია საქმე? სხვადასხვა დარგობრივი სამინისტროები, ვთქვათ ადგილობრივი თვითმმართველობები, თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში და შესაძლებელი ფინანსური რესურსების გამოყენებით სხვადასხვა პროექტებს ახორციელებენ, რაც საბოლოოდ სოფლის განვითარება შეიძლება ემსახუროს. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს პროცესები მიმდინარეობს, თქვათ, ერთი გარკვეული პროგრამის ქუთქვეშ. ეს არის უბრალოდ ამ სამინისტროების კონკრეტული მიზნობრივი სახელმწიფო ბიუჯეტის ფარგლებში განხორციელებული პროგრამები. Სწორედ ამის გამო სოფლის მეურნეობის სამინისტრო გამოვიდა ინიციატივით, რომ კოორდინაცია გაუკეთოს ყველა ასეთ პროექტს და ერთი პროგრამის ქვეშ, რასაც ქვია სოფლის განვითარება,
მოახდინოს ხელშეწყობა სოფელში მიმდინარე პროცესში. თუ არიან ჩვენ ადგილობრივი მარია უკაცრავად მაყურებელია და აუცილებლად მინდა რომ დაუთმოთ მაყურებელს მათი დროა, ამიტომ შეყოველთვის პრიორიტეტს ვანიჭებთ მაყურებელს. გისმენთ ყურადღებით. ალო. გისმენთ ყურადღებით. ალო, ისმის ჩემი? კი ბატონო, ისმის. მოკლედ თქვით, რადგან ჩვენ ამ თემაზე კიდევ გვაქვს მეორე საუბარი. გისმენთ ყურადღებით. კი, მე პრივილეგში სულელას მოგესალმები და მე მინდა მთელ საქართველოს მიმართო, რომ უპირველეს ყოვლისა მოქალაქებმა, გაიგონ რას ჭამენ და რას სვავენ. საქართველოში 60-70% შემოდის ბრაზილიური გაყინული ინდური კამეჩის ხორცი და ჩვენ საქართველოში ამხელა საძოვრები, ამხელა მიწები 8 მილიონი ცხვარი ყავდა ჯერ საქართველოს, 7 მილიონი ცხვარი ყავდა. მეღორეობის კომპლექსები იყო განვითარებული კახეთის რეგიონში, ქართლის რეგიონში. სადღა არის მეღორეობა, სადღა არის მეცხვარეობა, სად არის მესაქონლეობა? დრობდანეთ, რომ წამოვიდნენ რაიონებიდან, ახალგაზრდობა აღარ არის ხალხო რაიონებში, რომ საქონელს მიხედოს, ცხვარი აძოვოს, ძროხა აძოვოს. ძალიან დიდი მადლობა, აბსოლუტურად გეთანხმები და სწორედ ამ პრობლემებიდან გამომდინარე საუბრობთ დღეს ამ თემაზე და არა მხოლოდ ამ თემაზე და არა მხოლოდ ამ ეთერში. ჩვენ ამაზე ძალიან ხშირად ვისაუბრია და არც გავჩერდებით, ვისაუბრებთ ძალიან ბევრს, სანამ ეს პრობლემები არ გადაიჭრება. იმედი მაქვს ჩვენ ყველანი ამას მოვესწრებით. ქალბატონ მარიკა, შეგიძლიათ გააგრძელოთ კიდევ რა პრობლემები შეიძლება რომ აითვისოს აი ამ რაჭულმა ლორმა ვთქვათ. თუმცა მე ყოველთვის მაქვს მარიამ ერთი ძალიან ესეთი სევდიანი ამ კითხვის შემდეგ მიჩნდება სევდიანი განწყობები, რომ შეიძლება არაჩვეულებრივი რაჭულმა ლორმა აითვისოს მართლა არაჩვეულებრივი ბაზრები, მაგრამ საქართველოს მოსახლეობა დარჩეთ ჩვენი უძვირფასესი რაჭული ლორის გარეშე. აი რამდენად არის ეს ყველაფერი გაცვლილი და თქვათ გათვალისწინებული ამ პროექტის მიმდინარეობის დროს? იცით რა შეასაქმე, პრინციპში ეს შეკითხვა უფრო ბექას უნდა დაუსვათ, რადგან პროექტის კითხოთ ბექას, რამდენად იყო ეს ყველაფერი წინასწარ გათვლილი და კვლევა ჩატარებული, რომ ამორჩეული იქნა მაინც და მაინც რაჭა-ლეჩხუმის რეგიონი და მაინც და მაინც ეს პროდუქტი, რასაც ქვია რაჭული ლორი. თუმცა მე გეტყვით, რომ საერთოდ საქართველოში ძალიან ბევრი ისეთი ჩვენი ტრადიციული პროდუქტები გვაქვს, რომელსაც პოტენციურად შეუძლია, რომ თავისი ნიშა დაიკავოს როგორც საერთაშორისო ბაზარზე, ასევე, მაგრამ პირველ რიგში ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ სულ არის საუბარი ექსპორტი. მე ამას არ ვეთანხმები ერთის ხრივ, იმიტომ რომ ჯერ ჩვენ უნდა ვიფიქროთ ჩვენ ადგილობრივ ბაზარზე, ხოლო შემდეგ გავიდეთ ექსპორტზე. ექსპორტზე გასვლა ჩვენ ბაზარს გულისხმობთ, სწორედ როცა გითხეთ რომ რა ბაზარზე დავშვათ, ხოლო რეგიონს მოემსახურება თუ გავა რაჭის რეგიონიდან საქართველოს? და გავა, იმიტომ რომ ხა დამეთანხმეთ რომ რაჭული ლორი ეს ისეთი პროდუქტია, რომ არა მარტო რაჭველებმა, არამედ მთელმა საქართველომ იცის, რომ ეს არის არაჩვეულებრივი პროდუქტი. და ხა მე არ ამგონია რაჭული ლორი გურიაში ჩავიდეს და იქვე მან ბაზარი ვერ მოიპოვოს. აუცილებლად მოიპოვოს, სრულად გეთანხმებით. ეს თუ დაეხმარებით რეალიზაციაშიც დაუშვათ ამ პროექტის ფარგლებში. კი, ეს იყო ყველაფერი შეფასებული. პირველ რიგში ეს რაჭული ლორის თემა არ მოსულა ორგანიზაციიდან. ჩვენ როგორც მარიკამ აღნიშნა, სოფლად განვითარების პოლიტიკის და ზოგადად სტრატეგიის შემუშავების პროცესის თვის გვინდა ეს საპილოტო პროექტები და ეს არის ამის შემადგენელი ნაწილი. შესაბამისად რეგიონში ჩამოყალიბდა ადგილობრივი საინიციატივო ჯგუფი, რომელშიც შედიან ადგილობრივი მოსახლეობა. და იქ საუბრების შედეგად იყო ეს წამოწეული თემა წინ, რომ რაჭული ლორი არის ის პერსპექტიული მიმართულება, რასაც ადგილობრივი მოსახლეობის აზრით ღირს, რომ პირველ რიგში მივაქციოთ ყურადღება და პირველ რიგში დავეხმაროთ ამ მიმართულებას. ამ მოცემულ ეტაპზე მე დავეთანხმები მარიკას, რომ მეგონი ცოტა საადრევია ფიქრი ექსპორტზე, იმიტომ რომ ყველაზე დიდი მწარმოებელი ახლა რაჭაში რაც არის ლორის, ის წელიწადში აწარმოებს ტონა ნახევარს. ჩვენი ჯერ შიდა ბაზრისთვის იმდენია და იმ დონეზეა გასამვითარებელი წარმოება. რაღაც მომდა გავა და დარწმუნებული ვარ, მე რომ თავის ნიშას დაიჭერს ეს, მაგრამ პირველ რიგში ჯერ უნდა საქართველოს ბაზარზე დაფუძნდეს კარგად და შემდგომ უნდა ვიფიქროთ უკვე ექსპორტზე, რაც დიახ, მე მაინტერესებს აუცილებლად თქვენ სხვა რეგიონებთანაც ფიქრობთ ასეთ ურთიერთობას და თქვათ სხვა პროდუქტების გააქტიურებასაც? ჩვენ მეორე რეგიონში ვმუშაობთ, წალკის მუნიციპალიტეტში. ყველთან დაკავშირებით ალბათ. იგივე მიდგომა გვაქვს, არა, იქ მუშაობთ აგრო და ეკოტურიზმზე. აა, როგორც მარიკამ თქვა, ასევე ეს არის მხოლოდ სოფლის მეურნეობა და ეს
არის მრავალი მიმართულების უმცველი სტრატეგია და შესაბამისად წალკაში ჩვენ აურჩიეთ რომ ეს უნდა იყოს ჩვენ ადგილობრივი საინიციატივო ჯგუფმა აღჭირა რომ ეს უნდა იყოს ტურიზმი. Და ძალიან კარგი საბაბი აქვს ამისთვის ყველა იძახის რომ ჩვენთან ტურისტები მხოლოდ გავლით გადიან და არ ჩერდებიან და მიდიან ახალციხეში. Როცა ძალიან ბევრი რამეა წალკაში სანახავი, ძალიან ბევრი კულტურული ძეგლია, ძალიან კარგი ბუნებრივი პეიზაჟებია და საოცრად კარგი მხარეა გასაჩერებლად. Ძალიან ახლოს არის თბილისთან და აქვს დიდი პოტენციალი. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ იქნებით პირველები, ვინც ამას გადავიღებთ და მივაწვდით ამ ინფორმაციას მაყურებელს, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ძალიან საამაყოა. კავკასიონერიკა, სულ რაღაც 2 წუთი დარჩა და უნდა გთხოვოთ აი. Აი საპილოტე პროექტების დასრულების შემდეგ სამინისტრო როგორ გეგმავს თანამონაწილეობას? Კიდევ მოგახსენოთ, რომ გარდა გაეროს სოფლის მეურნეობისა და სურსათის ორგანიზაციისა, ასევე სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამის მიმართულებით საქართველოში მუშაობს აგრეთვე ემპარდი, ყველასათვის ცნობილი, ეს გახლავთ ევროპის სამეზობლო პროგრამა სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. Როგორც ბექამ აღნიშნა, მოდელი, რომელსაც ეს საერთაშორისო დონორი ორგანიზაციები ჩვენ გვთავაზობენ, ეს არის საინიციატივო ჯგუფების შექმნა რეგიონებში. Და ეს არის საშუალება, რომ ადამიანებმა ქვემოდან მოგვაწოდონ პროექტები, რაც არის საჭირო მათი რეგიონის. Ანუ ადგილობრივები ჩართულები არიან სამუშაო პროცესში. Საინიციატივო ჯგუფებში ჩართულები არიან რეგიონის ყველა ფენის წარმომადგენელი. Ეს იქნება გამგებელი, პედაგოგი, მოსწავლე, მერი მოსწავლე, აბსოლუტურად ყველა ისინი უნდა დასხდნენ და მე მინდა ყველას ვთხოვო, გამოიყენონ ეს შანსი, დაწერონ კარგი პროექტები, რომელიც მართლა საჭიროა მათი სოფლისთვის და მათი რეგიონისთვის განვითარებისთვის და დონორი ორგანიზაციები ამ ეტაპზე მზადარიან, რომ ეს პროექტები გაფინანსდეს. ძალიან დიდი მადლობა, მე დარწმუნებული ვარ, რომ რეგიონის განვითარებაში ეს ძალიან წინსადგმული ნაბიჯი იქნება, გისურვებთ წარმატებებს აუცილებლად, ჩვენ აუცილებლად შეხვდებით ამ ეთერში სხვა პროექტებზე სასაუბროდაც. ხვალ ლევან ბუთხუზი გიმასპინძლებთ ძალიან მნიშვნელოვანი თემებით. პარასკევს ჩვენ შეხვდებით დისციპლინაში 10-ის ნახევარზე ძალიან აქტუალური თემით. მე კი გემშვიდობებით და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მორძანებისთვის. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო ინფორმაციისთვის. მე დარწმუნებული ვარ, შენ დიდი სიამოვნება მიიღე რაჭაში. Მაყურებელს მე მშვიდობებით. ნახვამდის.